თბილისის სასწრაფო სამედიცინო დახმარების მძღოლები საპროტესტო აქციებით იმუქრებიან. მათი თქმით, გაფიცვის მიზეზი მორიგეობის რაოდენობის შემცირება და შესაბამისად ხელფასების დაკლება. მძღოლები ამბობენ, რომ სამ დღეში ერთხელ უწევდათ მორიგეობა და ყოველთვიური მინიმალური ანაზღაურება 8-40 ლარი ჰქონდათ. ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით კი 1 სექტემბრიდან 4 დღეში ერთხელ მორიგეობენ და მათი ხელფასი 480 ლარი გახდა. ეხლა მივდივართ ჯანდაცვის სამინისტროს შეშებიდან წელს, ბატონო ბრაჭული ჩაობარე წელი და დღეიდან აიწყო ათვლა. კანონით ვიცი, რომ 21 დღის განმავლობაში ჩვენ პასუხი უნდა მოგვივიდეს, რაც გადაწყვეტს ადმინისტრაცია. თუ იქნება ეს ჩვენი, ესე იგი, უღლოპლი ჩვენი, ესე რომ ვთქვათ, უფლებები და მოთხოვნები, იმის შემდეგ ვიმოქმედებთ, იმის შემდეგ რაც მოყვება ეტაპი, რასაც ქვია, 21 დღის შემდეგ რჩება ის ბრიგადა, როგორც კანონში წერია, რამდენიმე ბრიგადა, რომელიც ქალაქში იმუშავებს მორიგე, მაგრამ დანარჩენი ვინც არ მუშაობს, ის გაიფიცება. მძღოლების პროტესტთან დაკავშირებით განმარტება გააკეთა სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დირექტორმა. შალვა ბრაჭულის თქმით, მძღოლებს თანაბარი მორიგეობა დაუწესა. ბრაჭული ამბობს, რომ იყო შემთხვევები, როდესაც ერთ მძღოლს თვეში დაახლოებით 12-15 მორიგეობა უწევდა. ზოგს კი მხოლოდ 5-6, რაც მისი თქმით არათანაბარი სიტუაცია იყო. ზოგ მძღოლს უწევდა 12-13-15 მორიგეობა, ზოგს უწევდა 5-6 მორიგეობა. ამჟამად 8 მორიგეობა მოუწევს საშუალოდ ყველა მძღოლს. უკვე 4 დღეში ერთხელი მორიგებენ, შესაბამისად მათი ანაზღაურება იქნება 844 ლარი 8 მორიგეობის შესრულების შედეგად და ზოგ შესაძლებელია მოუწიოს 9 მორიგეობა, გააჩნია იქ ზოგ შვებულებაში მოუწევს გასვლა, ზოგ საავადმყოფო ფურცელზე, ესეთი შემთხვევები ხშირია სამსახურში და დიდ სხვაობას სახელფასოს ეს სახელფასო დანამატზე არ გვაძლევს, ანუ ხელფასები რეალურად კატასტროფულად არ იცვლება. სასწრაფო დახმარების მძღოლების პრობლემებს იცნობენ პროფკავშირებში. ტრანსპორტის პროფკავშირების თავმჯდომარე ლავრენტი ალანია სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის დირექტორს ახალი შრომის კოდექსის დარღვევას შეადანაშაულებს. შრომის კოდექსში წერია, რომ მის მიერ შეთავაზებული პირობები მძღოლებზე არ უნდა უარესებდეს მის მდგომარეობას. ფაქტიურად ჩვენ გვაქვს შეგნებული გათვლა, რომ დაიძაბო სიტუაცია სასრაფოში. სასტრაფოს მძღოლებმა შესაძლო გაფიცვასთან დაკავშირებით განცხადება ჯანდაცვის სამინისტროსა და სასტრაფოს ხელმძღვანელობას უკვე გადასცეს. ისინი შრომითი მდგომარეობის და ანაზღაურებასთან დაკავშირებული პრობლემის მოგვარებას 21 დღის ვადაში ელოდებიან. წინააღმდეგ შემთხვევაში კი გაფიცვით იმუქრებიან.